კახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკარო დარჩა. ბაკურ ციხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშვილმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხვი მოსავლის მიღების მიზნით დასულ წელს 10 ჰექტარამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სესხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან კონტრაქტით დააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაციამ ის მოაწყო და სიმინდი აღარ მისცეს. ლეხმა სესხის გადახდა ვეღარ შეძლო. ქუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შეხსენებთ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობისა და ხარისხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების დაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხს საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს ჩადებული. ყველა მათგანს უსახლკარო დარჩენა ემუქრება. ვიდეო მასალა კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს. აი ახლა იგი ჩემი ხედავთ ბარგსაც აი ხედავთ სოფელში. გავალ და ვიქნები ქუჩაში და ალბათ ეს საქართველოს მთავრობის მოთხოვნა რომ ესე დარჩენ ქუჩაში ხალხი. ვცდილობდი რაღაცას გემეკეთებინა, ჩემი ოჯახი მესარგებლა და ბოლოს ოჯახი არ ვასარგებლე. პირიქით დავჭი ქუჩაში. სხვა სახლი არ გაქვთ ხო სადმე? აა რა უნდა ქნათ? აი ორუბეში გავალო გავაცენე ბამები რა უნდა. დასასრულელი არსად არა, გვაქვს და რა იქნება, ცის ხერხი იქნება ალბათ სადმე.